გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგზობთ. არჩევნების მეორე დღე უიბდეში მეორე ტურში ერთმანეთს ძმები მუსლიმანების კანდიდატი და ექს-პრეზიდენტის ჰოსნი მუბარაქის მთავრობის პრემიერ-მინისტრი უპირისპირდებიან. თბილისის 8 საათზე ქვეყანაში 10000-ზე მეტი საარჩევნო უბანი გაიხსნა. ეგვიპტეში 50 მილიონი ამომრჩეველია ხმის მიცემის დროს ძალადობის ასაცილებლად 150000 ჯარისკაცია მობილიზებული. ჩემი ფუნქცია საარჩევნო უბანზე მონიტორინგია, მაგრამ უბანი ბლოკირებულია. შეხვის საშუალება დასვის თანამშრომლებმა ამორჩევლებს უმიზეზოდ არმისეს. პოლიციელები და ჯარისკაცები ამ ინციდენტს გარედან უყურებდნენ, მაგრამ რეაქცია არ ჰქონიათ. საპარლამენტო არჩევნები მიმდინარეობს საბერძნეთში. ბოლო გამოკითხვებით თითქმის ერთნაირი მხარდაჭერა აქვთ ახალ დემოკრატებსა და რადიკალთა პარტია სირიზას. სირიზა გამარჯვების შემთხვევაში ევროკავშირის მოთხოვნების შესრულებას არაპირებს, რასაც შეიძლება საბერძნეთის ევროზონიდან გასვლა მოხდეს. ახალი დემოკრატები კი პირობას დებენ, რომ არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში საბერძნეთი ევროზონაში დარჩება. პოლიტიკური ტემპერატურის მატების გარდა საბერძნეთს ძლიერი სიცხე აწუხებს. ქვეყნის ზოგიერთ ნაწილში ტემპერატურა 38 გრადუსს მიაღწია. სიცხის გამო ათენის შემოგარენში ხანძრის რამდენიმე კერა დაფიქსირდა. დედაქალაქის ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილში სახლები იწვის ხანძრის ჩაქრობას. 4 თვინფრინავითა და ვერტმფრენით ცდილობენ. სტიქიის ზონაში 100-ზე მეტი მეხანძრეა მობილიზებული. მოულოდნელად უზარმაზარი კვამლი დავინახე, რომელიც მთიდან ამოდიოდა. შემდეგ გამოჩნდა ცეცხლის ალი. ხანძარი სწრაფად ვრცელდება და არც კი ვიცი რა მოხდება. ცეცხლი ჩვენ სახლებთან ახლოს არის. ცეცხლი უკვე სახლებს ეკიდება ჩვენს რაიონში. გასაფრთხილებლად არავინ გამოჩენილა. ჩვენ ინფორმაცია და ინსტრუქცია გვჭირდება, თუ როგორ უნდა მოვიქცეთ. უბედური შემთხვევების გამო კანადაში ბრიტანული ჯგუფის Radiohead-ის კონცერტი ჩაიშალა. ტორონტოში სცენის ჩამონგრევას ერთი ადამიანი მსხვერპლად დაშავებულია 3. შემთხვევის დროს ჯგუფის წევრები სცენაზე არ იმყოფებოდნენ. მომხდართან დაკავშირებით დაწყებულია გამოძიება. დალაი ლამას უცნაურმა საქციელმა პუბლიკა გაამხიარულა. ტიბეტის სულიერი ლიდერი ცნობილმა ბრიტანელმა კომიკოსმა მანჩესტერში გამართულ შოუზე მიიწვია. სცენაზე რასელ ბრენდის სიტყვით გამოსვლისას მოულოდნელად დალაი ლამა მას წვერებში მოქაჩა, რასაც დარბაზში სიცილი მოხვა. დალაი ლამა დიდ ბრიტანეთის სხვადასხვა ქალაქებში ვიზიტს აგრძელებს. ტიბეტის სულიერი ლიდერი გაერთიანებული სამეფოს პარლამენტის წევრებსაც შეხვდება.